როგორ ფიქრობთ, თქვენი მოლოდინი როგორია და იჭერენ გიგი უგულავას? არჩევნებამდე. რა, იმდენად მე პირადად არ ვეს, იმდენად არა ვარ განწყობილი აი ამ ესეთი ზომის მიმართ, რომ ვერც ფიქრობ ლოგიკურად, მაგრამ მე ვამბობ, რომ თუკი არგუმენტი ამის გასამართლებლად არ იქნა სერიოზული დადებული, ნუ აუცილებლად არაცხდება ალბათ სერიოზული პასუხისგებლობა. არჩევნების წინ ესეთი დისკრედიტაციის მქონე ადამიანი თუ ვერ დაადასტურებს, რომც არ დაიჭირონ, თვითონ ვარი უნდა თქვას, როგორც გერმანიის პრეზიდენტი გადადგა იმ წუთში, როდესაც მას ბრალი უნდაც არ იყოს სიმართლე დაუშვათ, რასაც მას ბრალს უყენებენ. გერმანიის პრეზიდენტი საკმაოდ ძლიერი ადვოკატთა ჯგუფი იყოს, რომელიც ადასტურებს, რომ 917 ევროს ბავშვობის მეგობრის გადახდილი სასტუმროს ნომერი არ არის დანაშაული. მაგრამ ვინაიდან ეს საკითხი დადგა კითხვის ნიშნის ქვეშ და სასამართლომდე მივიდა, გადადგა გერმანიის პრეზიდენტი თანამდებობიდან. ფიქრობ, გიგი უგულავას სწორი ნაბიჯი იქნება ეს გააკეთოს და იბრძოლოს სამართლებრივად თავისი სისორის დასადგმად.